ილია მეორის ავტორიტეტი, მისი ნდობა და გავლენა ქვეყნის ფარგლებს ცდება. საქართველოს სულიერი წინამძღოლის გარდაცვალებას უსამძირებენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან პოლიტიკოსები, პირველი პირები, საერთაშორისო ორგანიზაციები და ავტოკეფალიური ეკლესიები საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაურის მიმართ უდიდეს სიყვარულს, პატივისცემასა და მოწიწებას გამოხატავენ და მის ეპოქალურ საქართველოს ეკლესიის ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივ, თითქმის ნახევარსაუკუნოვან მოღვაწეობას და მის მიერ დატოვებულ სულიერ და ინტელექტუალურ მემკვიდრეობას იხსენებენ. საუბრობენ პატრიარქთან შეხვედრებზე და ამ შეხვედრებზე მოსმენილ ისტორიებზე და ბრძნულ რჩევებზე. განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ილია მეორის წვლილს სხვადასხვა ერისა და ეკლესიების დაახლოებაში. იხსენებენ მის განსაკუთრებულ როლს ქვეყნისთვის რთულ პერიოდებში. საელჩოებში გახსნილია სამძიმრის წიგნი. ევროსაბჭოს გენერალური მდივნის გადაწყვეტილებით კი დღეს სტრასბურგში ევროპის სასახლესთან ევროპისა და საქართველოს დროშები დაუშვეს. ქვეყანამ სამძიმრის წერილი მიიღო რომის პაპისგან. საქართველოს მიუსამძიმრა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეგიონულმა ხელმძღვანელმაც, რომელმაც მსოფლიოსთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევის COVID პანდემიის დროს ილია მეორისგან მიღებული რჩევები გაიხსენა. საქართველო მეოთხე დღეა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსს, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტს ილია მეორეს გლოვობს. სამების საკათედრო ტაძარში პატრიარქის გამოსამშვიდობებლად ხალხის ნაკადი არ წყდება. არ წყდება სამძიმრის წერილებიც. პატრიარქის გარდაცვალების გამო საქართველო და მართლმადიდებელი ეკლესია თანაგრძნობის წერილებს ამ დრომდე მთელი მსოფლიოდან იღებს. სამძიმრის წერილს აქვეყნებს რომის პაპიც. ლეო მეთოთხმეტე ხაზს პატრიარქის ღვაწლს უსვამს და აღნიშნავს, რომ ილია მეორე ძნელ ბედობის დროს ქართველ ხალხს გვერდში ედგა, ტრადიციებს სიყვარულით მფარველობდა, მთელ საზოგადოებას იმედით აღავსებდა, იყო შერიგების ხმა და ერთიანობის დაუღალავი შემოქმედი. თავისი ხანგრძლივი ცხოვრების მანძილზე პატრიარქი ილია მეორე გახლდათ ღვთისმოსავი მოწმე მკვდრეთით აღმდგარი უფლის რწმენისა. იგი თავისი მსახურებით გვერდში ედგა ქართველ ხალხს ძნელ ბედობისა და ძირეული ეპოქალური ცვლილებების პერიოდში. სიყვარულით მფარველობდა ტრადიციებსა და იმედით აღავსებდა ადამიანთა გულებს და მთელ საზოგადოებას. მსურს განსაკუთრებით ავღნიშნო მისი სიყვარული მუსიკისადმი, რომელიც წარმოგვიჩენს უფლისეულ მშვენიერებასა და რომელსაც ძალულის გააერთიანოს ხალხები, დააახლოვოს ეკლესიები მიუხედავად მათი კულტურული და თეოლოგიური განსხვავებებისა. უამრავი ადამიანისთვის პატრიარქი ილია მეორე იყო ხმა შერიგებისა, დაუღალავი შემოქმედებითი ერთობისა. იგი გულთბილი და ძმური სულისკვეთებით შეხვდა ჩემს ორ წინამორბედს, წმინდა იოანე პავლე მეორესა და პაპ ფრანცისკეს. პატრიარქის გარდაცვალების გამო სამძიმრის წერილს საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდს ალექსანდრიისა და სრულიად აფრიკის საპატრიარქოც უგზავნის. სინოდს უსამძიმრებს სერბეთის პატრიარქი პორფირე და წერილში აღნიშნავს, რომ ილია მეორის ღვაწლმა წარსულში კვალი დატოვა მრევლზე, შემდეგ კი მთელ მსოფლიოს მოეფინა. ილია მეორის გარდაცვალებას ეხმაურება ეკლესიათა მსოფლიო საბჭოც. საბჭოს სახელით გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ მთელ მსოფლიოში ჩვენს მართლმადიდებელ დებსა და ძმებთან ერთად მადლობას ვწირავთ ღმერთს პატრიარქ ილია მეორის სიცოცხლისა და მოღვაწეობისთვის. საპატრიარქო ტახტის მოსაღდრე მეუფე შიომ ილია მეორის გარდაცვალების გამო სამძიმრის წერილი იერუსალიმის, როდოსის და მალტის წმინდა იოანეს ჰოსპიტალიერთა სუვერენული სამხედრო ორდენისგანაც მიიღო. მისი წინამძღოლობით ეკლესიამ გააძლიერა თავისი ყოფნა და ხელახლა დაამყარა კავშირი მორწმუნეებთან ქვეყნის მასშტაბით. ასევე მისი ხელმძღვანელობით საბჭოთა კავშირში მიმდინარე რეფორმების პერიოდში გამოიცა ბიბლიის თანამედროვე ქართული თარგმანი. ქართველ ხალხს და ოფიციალურ თბილისს სამძიმარი გამოუცხადეს სხვადასხვა ქვეყნის პირველმა პირებმაც. პრეზიდენტ მიხეილ ყაველაშვილს პატრიარქის გარდაცვალება უნგრეთის პრეზიდენტმა მიუსამძიმრა. ტამაშ შუიოკი სამძიმრის წერილში აღნიშნავს, რომ ილია მეორე ეკლესიის გარდა საქართველოს სახელმწიფოს და ქართველ ხალხს ერთგულად ემსახურებოდა და რთულ პერიოდში რწმენის და ეკლესიის სადარაჯოზე იდგა. მისი მოღვაწეობა მუდმივად ეფუძნებოდა ქრისტიანულ ფასეულობებს, ოჯახის მნიშვნელობის გაძლიერებას და მრავალშვილიანი ოჯახების მხარდაჭერას. დარწმუნებული ვარ, რომ ამ შეუცვლელი დანაკარგის მიუხედავად, მისი მიმდევრები ძალას და ნუგეშს იპოვიან იმ მდიდარ სულიერ და ინტელექტუალურ მემკვიდრეობაში, რომელიც მან საქართველოსა და მართლმადიდებელ სამყაროს დაუტოვა. მიხეილ ყაველაშვილს სამძიმრის წერილი ბელარუსის პრეზიდენტმაც გამოუგზავნა. ალექსანდრ ლუკაშენკო წერს, რომ პატრიარქმა ცხოვრება მაღალ იდეალებს მიუძღვნა და ქართველი ხალხის გარდა მთელ კაცობრიობას ემსახურებოდა. საქართველოს პრეზიდენტს ილია მეორის გარდაცვალება არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტმა მოჰამედ ბინ ზაიედ ალ ნაჰაიანმაც მიუსამძიმრა. მშვიდობის, უსაფრთხოების, მეგობრობისა და რელიგიათა შორისი ურთიერთგაგების განმტკიცებისკენ მიმართული ინიციატივებით პატრიარქმა განსაკუთრებული ადგილი დაიმკვიდრა მილიონობით ადამიანის გულში, მიუხედავად მათი ეროვნებისა და რელიგიური კუთვნილებისა. მისი უწმინდესობის ილია მეორის მრავალწლიანმა მსახურებამ გააძლიერა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და ხელი შეუწყო ასობით ეკლესიისა და მონასტრის აღდგენასა და გახსნას. გლოვის ნიშნად საქართველოს გარდა დროშები ევროპაშიც დაეშვა. ევროსაბჭოს გენერალური მდივნის ალან ბერსეს გადაწყვეტილებით ილია მეორის ხსოვნის პატივსაცემად სტრასბურგში ევროპის სასახლის წინ ევროპისა და საქართველოს დროშები დაეშვა. სერბეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სამ ძიმრის წერილი გამოუგზავნა მის ქართველ კოლეგას მაკა ბოჭორიშვილს. მარკო ჯურიჩმა აქცენტი პატრიარქის სულიერ მისიაზე გააკეთა და ხაზი რწმენის, მშვიდობისა და ერთიანობისადმი ერთგულებისთვის ილია მეორის თავდაუზოგავ ძალისხმევას გაუსვა. სამ ძიმრის წერილს აქვეყნებს საქართველოში ესპანეთის საელჩოც და პატრიარქს საქართველოს სულიერი იდენტობის ქვაკუთხედს უწოდებს. ევროპის გარდა საქართველო სამ ძიმარს ამერიკის შეერთებული შტატებისგანაც იღებს. სამ ძიმრის წერილი გამოაქვეყნა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა მარკო რუბიომ, რომელმაც ყურადღება ილია მეორის ღვაწლზე გაამახვილა და აქცენტი პატრიარქის წარუშლელ მემკვიდრეობაზე გააკეთა. ჩვენ ვგლოვობთ მისი უწმინდესობის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ილია მეორის გარდაცვალებას და გულწრფელ სამძიმარს ვუცხადებთ ქართველ ხალხს, ისევე როგორც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მრევლს. მისი სულიერი წინამძღოლობა და წარუშლელი მემკვიდრეობა მომავალ თაობებს დაამახსოვრდებათ. დაიმ მშვიდად განისვენოს. საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვამს გლობალური რელიგიური თავისუფლების საკითხებში ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მთავარი მრჩეველიც მარკ უოკერი წერს, რომ ილია მეორე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის თავისუფალ აღმსარებლობას საბჭოთა კავშირის მიერ რწმენის განადგურებისა და თავისუფლების ჩახშობის მცდელობის ფონზე იცავდა. სამ ძიმრის წერილების პარალელურად ილია მეორის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოში გახსნილ სამძიმრის წიგნში ჩანაწერი გააკეთეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებმაც. სამძიმრის წერილი პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ გაეროს ტურიზმის და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეგიონული დირექტორისგანაც მიიღო. საქართველოს მოქალაქეების მწუხარებას იზიარებენ მეზობელი ქვეყნებიც. პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს მისმა აზერბაიჯანელმა კოლეგამ მიუსამძიმრა. ალი ასადოვი წერილში ხაზს უსვამს ილია მეორის მნიშვნელოვან წვლილს ორი ქვეყნის მეგობრობასა და თანამშრომლობის გაღრმავებაში. პატრიარქს აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრი თანამედროვე ეპოქის გავლენიან სასულიერო მოღვაწეს უწოდებს და აღნიშნავს, რომ ეროვნების და რელიგიური კუთვნილების მიუხედავად ილია მეორემ მილიონობით ადამიანის დიდი პატივისცემა და სიყვარული დაიმსახურა. ანკარაში საქართველოს საელჩოში გახსნილ სამძიმრის წიგნში ჩანაწერი გააკეთა თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ. ბერის ექინჯი სოლიდარობას უცხადებს ქართველ ხალხს და მართლმადიდებელი ეკლესიის დიდ დანაკლისზე მიუთითებს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი ილია მეორე 17 მარტს 93 წლის ასაკში გარდაიცვალა. ილია მეორეს კვირას სიონის საპატრიარქო ტაძარში საკურთხევლის გვერდით დაკრძალავენ. მანამდე კი საქართველოში გლოვის დღეებია.